28 წლის ვარ ამჟამად და ყველაზე მთავარი წარმატება ჩემთვის იყო ევროპის ჩემპიონობა 2016 წელში კაზანში, როცა ევროპის ჩემპიონი გავხდი. პირველი იყო ჩემთვის, ამხელა დიდი გამარჯობა, როცა შენ ქვეყანას ამხელა რაღაცას მოუტან, რაღაც შენ თავში უფრო რაღაც ყოფილების გზნობა გიჩდება, იმას ფიქრობ, რომ შენ შრომას უყალოდ არ ჩაუვლია და ეს იყო ყველაზე და ძალიან დიდი სიხარული იყო, ყველაზე გამორჩეული სიხარული იყო. მე მოყვა აბსოლუტური ფალაონობა, ანალოგიური დიდი სიხარული იყო, მაგრამ პირველი მაინც ყოველთვის პირველად ჩება.